რამდენად სწორია, რომ გოგონამ გამოიჩინოს ინიციატივა, რაღაცა ის ერთ იგივე თემას ძილდე. ბიჭთან სასიყვარულო ურთიერთობაში, როცა აშკარად ხვდება ქალი, რომ უყვარს თავისუფალი დაუოჯახებელი მამაკაცი და გულწრფელად სურს, რომ შექმნას მასთან ოჯახი, იცხოვროს ღვთისთვის სათნოდ. ეს არც როგორ არის, იცით? მე ეპოქაში ვარ გაზრდილი და ჩამოყალიბებული, როდესაც მამაკაცები იჩენდნენ ყოველთვის ინიციატივას სასიყვარულო ურთიერთობებში და ეს აბსოლუტურად ნორმალურია და ნორმად მიმაჩნია დღესაც. იმიტომ რომ ინიციატორი მამაკაცი უნდა იყოს ესეთი ურთიერთობებში. თუმცა მე ვერ ხედავ ვერაფერს სულს იმაში, რომ თუნდაც გოგონამ ქალმა გამოიჩინოს რაღაც მომენტში ინიციატივა. ოღონდ ხა ცოტა ისეთია. ყველა ქალს ეს არ შეუძლია და ვისაც შეუძლია, მასაც მოუწოდებ ცოტა სიფრთხილისკენ, იმიტომ რომ მამაკაცი შეიძლება დააფრთხოს თქვენმა ინიციატივა. და ამაში დაინახოს რაღაცა ზედმეტი აქტიურობა, ზედმეტი, აი როგორ დავარქვა ამას, რაღაცა უპირატესობის სურვილი მამაკაცთან მიმართებაში და შეიძლება ამის გამო დაფრთხეს. თუმცა თუ კი ეს საშიშროება არ არსებობს, იმ შემთხვევაში არანაირ პრობლემას მე ვერანაირს ვერ ვხედავ იმაში, რომ გოგონამ გამოიჩინოს ინიციატივა და მითუმეტეს ხშირი არის ხოლმე ესეთ შემთხვევები, რომ მაგალითად ვაჟი არის ცოტა მორიდებული, მორცხვი, ერიდება თავისი გზნობების გამომჟღავნების, არადა უნდა რომ გამომჟღავნოს და შეიძლება ის შინაგანად გულში ნატრულობს კიდევაც რა, რომ აი ნეტა მომცეს რა, რაღაც საფუძველი ნეტა მომცეს, რაღაც აი მიზეზი მომცეს ამ გოგომ, რომ მეც უთხრა ჩემი სათქმელი. ზოგ შეიძლება ეშინია იმისი, რომ ვაი თუ ისე ვერ მიიტანოს გოგომდე თავის სათქმელი, ვაი თუ დაუფრთხეს და საერთოდ დაკარგოს. ეხა ამასაც ვერ მომართლებ მე ბოლომდე, რომ გითხრათ სიმართლე, იმიტომ რომ მამაკაცი მე თვითონ მამაკაცი რომ მაინც არ უნდა შეგეშინდეს და მაინც უნდა თქვა შენი სათქმელი, მაგრამ არის ესეთ შემთხვევები და ესე დროს, როცა გოგო ხედავს, როცა გოგო გრძნობს ბიჭის მხრიდან იმ გულწრფელ სიყვარულს, იმიტომ რომ სიყვარული ხო საქმით შეიგრძნობა, ეხა ეს ხომ სიტყვა არ არის, და ხედავს, რომ რაღაცა უჭირს აი ამ ინიციატივის გამოჩენა და პირველი თქმა, ხო ძალიან მშვენივრად შეიძლება, რომ გოგომაც ან უთხრას, ან კიდე უკეთესი იქნება, რომ აი აგრძნობინოს და აი რაღაცა მისცეს, რაღაცა მწვანე შუქი აუნთოს, რომ აქავარ, არ ინერვიულ, კი ბატონ, მეც ისე ვარ მომართული როგორც შენ. ასე რომ მე ამაში რაღაცა ცუც ვერაფერს ვერ ხედავ. რა თქმა უნდა, აი ესეთ შემთხვევაში, როგორც არის ლაპარაკი.